ტიპის მოპყრობაზე, სხვა ტიპის გაიდლაინზე, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, აწყობილი პოლიცია გვაქვს ჩვენ ქართული ოცნების ხელისუფლებაში ყოფნის 3 წლის თავზე. ჩვენ აღარ გვინახავს ქუჩაში ნაცემი ასეულობით და ათასობით ადამიანები, არ გვინახავს ქუჩაში იმ ტიპის სისასტიკე და ძალადობა, რომელსაც წლების განმავლობაში ჰქონდა ადგილი. ამან ძალიან კარგად აჩვენა, რომ ასეთი ტიპის არჩევანი პოლიტიკური არჩევანის ნაწილია. ეს არ არის პოლიციელების არჩევანი, ეს არის პოლიტიკური ხელმძღვანელობის არჩევანი.